დიწუთი იბატონო მოგესალმებით ყველას, მე ვარ ლევან ასათიანი, ინჟინერინგ მენეჯერი IPAM სისტემში. IPAM-ის შესახებ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს გსმენიათ, არის software engineering კომპანია, მსოფლიოს მრავალ სხვადასხვა ქვეყანასა და ქალაქში, ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, საქართველოც. მე ვიტყოდი, რომ .NET-ის მიმართულებით საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ლოკაცია არის IPAM-ი და ეს დასტურდება იმითაც, რომ წლების განმავლობაში სულ უფრო და უფრო იზრდება .NET დეველოპერების რიცხვი თვითონ IPAM-ში. IPAM-ში გარდა იმისა, რომ ვარ ინჟინერინგ მენეჯერი, ბევრი სხვადასხვა პასუხისმგებლობები მაქვს, ვარ რესურს მენეჯერი, ან მყავს ჩემი საკმაოდ დიდი რესურს გუნდი, ვარ ასევე ჰაირინგ მენეჯერი, ანუ ვატარებ მენეჯერულ ინტერვიუებს, ვარ ასევე სტაფინგ კოორდინატორი, ანუ როდესაც თანამშრომელი უკვე აგვყავს სამსახურში, ვცდილობ მათი სკილებისთვის რელევანტური პროექტის მოძებნო, ვარ ასესმენტის ჰედი, ანუ ჩვენი შიდა პრომოუშენი ხდება ასესმენტის მეშვეობით, ასესმენტი შედგება კომიტეტისგან, კომიტეტს ყავს ექსპერტები ჰედი, ერთ-ერთი კომიტეტის ჰედი ვარ მე. ასევე ვარ დრაივერი pre-sale და upsell აქტივობების, ვცდილობ რომ ყოველ წლიურად ძირითადად მაინც .NET-ის მიმართულებით learn and development-ში მივიღო მონაწილეობა, ვარ სხვადასხვა კურსების ავტორი, თანაავტორი, მოდულების დამატება და ასე შემდეგ. და ასევე IPAM-ში გვაქვს ჩვენი შიდა .NET-ის community და ამ .NET-ის community-ის ლიდი ვარ. კიდევ სხვა ბევრ აქტივობებში ვარ ჩართული წვრილ-წვრილ და რაც რეალურად მოსალოდნელიც არის ინჟინერინგ მენეჯერისგან. იმიტომ არის ეს პროფესია ერთ-ერთი საინტერესო, ეს როლი საინტერესო, რომ აერთიანებს ძალიან ბევრ სხვადასხვა რაღაცას და ერთ-ერთი მთავარი ფუნქციონალი ინჟინერინგ მენეჯერის არის ზუსტად ის, რომ people and discipline development. ინჟინერინგ მენეჯმენტზე საკმაოდ ცვლად და დეტალურად ისაუბრა არჩილ ვარშანიძემ DevTherapy-ის ერთ-ერთ პოდკასტზე, საწყის ეპიზოდში, ვისაც არ გინახავთ, გირჩევთ რომ ნახოთ და დამატებითი კითხვები თუ გექნებათ, რაღაცა გაინტერესებთ, ხო, შეგიძლიათ დაასკანეროთ QR-ი, ჩემ LinkedIn-ის page-ზე გადმოხვალთ, დამიკონექტით, კითხვები რაც გექნებათ, დამისვით, შეიძლება ვიღაცა ფიქრობთ, რომ გიგსურთ, რომ თქვენი კარიერა განავითაროთ ისე, რომ გახდეთ მაგალითად ინჟინერინგ მენეჯერი და რაღაც კითხვები გაქვთ, ხო? გამიზიაროთ, მე შევეცდები, რომ ჩემი ცოდნა და გამოცდილება გაგიზიაროთ. როგორც იცით, რომ დღევანდელი ჩვენი talk-ი იქნება semantic kernel-ზე, ხო? მეც რა ხა თქვენ ცოტა უკეთესად გაგიცნოთ. მოდი ხელის საწევით, ვის გსმენიათ აქამდე semantic kernel-ის შესახებ. ცოტა მაღლა იწიეთ ხელი. საკმაოდ ცოტა ხელი არის. ცოტა მეც ველოდებოდი სიმართლე რომ გითხრათ. აბა ხელის ვისაც გაქვთ აწეული, დატოვეთ ისევ აწეული ცოტა მაღლა და რამდენს გამოგიყენებიათ semantic kernel-ი? ჩამოვიდა. რამდენს გამოგიყენებიათ semantic kernel-ი production-ზე? მხოლოდ ერთი ხელი, ხო, მე და შენ. გვაქვს ხელი აწეული. მეც რო გითხრათ ჩემზე, semantic ერთ-ერთ პროექტზე AI ინიციატივაზე მუშაობ, უკვე თითქმის 1 წელია, solution architect-ი ვარ ამ პროექტზე, 4 Scrum team-ი არის, 1 AI team-ი არის და პირველივე დღიდან ვიყენებთ semantic kernels. .NET Aspire და semantic kernel-ი. და მე ხა შევეცდები, რომ ჩემი პრაქტიკული გამოცდილება გაგიზიაროთ, რაც production-ზე არის, მაქვს მიღებული და თქვენ დაგანახოთ, რომ semantic kernel-ი როგორ შეგიძლიათ გამოიყენოთ, როგორც თქვენი რაღაც აპლიკაციაზე, ასევე უკვე არსებულ მაგალითად პროექტში, რომ ჩააშენოთ და production-ზე როგორი გამომდგარი შეიძლება იყოს. ეს აპლიკაცია, რასაც ახლა მე ვმუშაობ, არის, არ ვიცი, საკმაოდ დიდი აპლიკაცია, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, თითქმის ყველა კუთხეში დღიურად 10,000-ობით მომხმარებელი ყავს და კიდევ ერთხელ პირველივე დღიდან ვიყენებ semantic kernels, ანუ production-ში გამომდგარი რაღაცა არის. რაც შეეხება ჩვენი აჯენდას, მარტივი აჯენდა გვექნება, დავიწყებთ სლაიდებით, რამდენიმე თეორიული სლაიდი იქნება, ძირითადად მაინც ახლა აქ ტექნიკური ადამიანები ვართ ყველა, ეჭვი მაქვს რომ კოდის წერა გვიყვარს ყველას, შევეცდები რომ ეს სლაიდები რაც შეიძლება ცოტა იყოს, მალე გავიაროთ და გადავიდეთ პირდაპირ უკვე live coding-ზე, სადაც დაგანახებთ მაგალითებს უშუალოდ semantic kernel-ის გამოყენების. Outcome-ი ამ ჩემი talk-ის ის იქნება, რომ საბოლოო ჯამში თქვენ დაინახავთ რა არის semantic kernel-ი, რატო შეიძლება semantic kernel-ი გამოიყენოთ და მე გაგიზიარებ თქვენ უშუალოდ კოდის წერისას live coding-ის დროს
რაც რჩევის მითითებასავით როგორ შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ, თქვენ ცოტა დაფიქრდებით და რეკომენდაცია იქნება, რომ სახლებში რო წახვალთ, დაფიქრდეთ და ეხლა რაღაც მითითებებს, რაც რჩევასაც მოგცემთ, შეეცადოთ, რომ პრაქტიკაში ეგ ყველაფერი გადმოიტანოთ და გააკეთოთ. მოდი მივყვეთ მაშინ ნელა უკვე ჩვენს სლაიდებს. ნუ დაახლოებით 2 წლის წინ მე ესე დაახლოებით ამ პერიოდში AI სიტყვა გვესმოდა ყველას, ხო? ანუ არ ვიცი, მეზობელი, ავტობუსში, მაღაზიაში, ტელევიზორში, თანამშრომელი ყველა ლაპარაკობდა AI-ზე. იმდენად ბევრი ადამიანი ლაპარაკობდა AI-ზე, რომ რაღაც მომენტ შეიძლება გეფიქრა, რომ ეს არის, რავი, რაღაც უბრალოდ ჰაიპი, მეტი არაფერი რა, AI, არ შეიძლება რომ ყველა რაღაცაზე, ყველა ლაპარაკობდეს AI-ზე. მე იყო რომ უკვე ყველა თქვა სამსახურებში, იმაში უკავშირებდნენ, მოდი გავაკეთოთ ეს AI პროექტი. არ და რეალურად AI საერთოდ არაფერ შუაში იყო ამ პროექტთან, იმიტომ რომ ჯერ უნდოდა ხო ყველას გარკვევა რა არის რეალურად AI. ნუ ეს ამბავი რომ ცოტა მე მიწმედა და ეხლა უკვე ვხედავთ ჩვენ რომ ნებისმიერ უმეტესობა აპლიკაციას, ვებსაიტს თქვენ რასაც იყენებთ დღეს AI არის ჩაშენებული თითქმის ყველა აპლიკაციაში. არის რაღაც აპლიკაციები, რასაც ხილულად ხედავთ, რომ თქვენ AI არის ჩაშენებული, არის რაღაც აპლიკაციები, რაც მაგალითად ავტომატიზაციისთვის და ბექგრაუნდში მუშაობს და ეს ხილულად ერთი შეხედვით არ ჩანს. მაგრამ აპლიკაციები და კომპანიები, რომელიც AI-ს არ იყენებენ, ბევრი უწინასწარმეტყველებს, რომ ესეთი კომპანიები მალე გაქრებიან, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ უკვე AI მომავალიც აღარ არის და AI არის აწყო, რასაც უკვე უნდა იყენებდეთ და უკვე უნდა გქონდეთ ყველას ცოდნა და ის უნარები, სკილები, რომ AI ორი მიმართულება არის რა. AI არის რომ შენ გამოიყენო, შენი productivity რო გაზარდო, ანუ AI თულები გამოიყენო, მეორე არის AI powered აპლიკაცია გააკეთო. და შენ როგორც software engineer-მა, developer-მა უნდა შეგეძლოს ერთიც გააკეთო, შენი productivity გაზარდო და თულები გამოიყენო და ასევე AI powered აპლიკაცია გააკეთო. შევეცდები ზუსტად რომ AI powered აპლიკაციაზე გავამახვილოთ ახლა ყურადღება. დავიწყოთ სიმარტივით, ხო? ყველაზე მარტივი რა გვაქვს არის chatbot-ი, ხო? მარტივი რაღაცა კითხვას დაუსვა, პასუხს გაიგებ, ხო? რაღაცა კონკრეტულ კითხვას უსვა, რაღაცა კონკრეტული ტიპის კითხვას უსვა, კონკრეტული ტიპის პასუხს ავიგებ. ეს არის step 0, ანუ ყველაზე მარტივი ელემენტარული რაღაცა, რაც chatbot შეუძლია. ამის შემდეგ გადავდივართ უკვე RAG-ზე, ხო? Retrieval Augmented Generation. ამაზე იქნება თოლკი ჩემს მერე, სადაც უფრო დეტალურად დაინახავთ რა არის, მაგრამ ეს ზოგადად რო გითხრა, უკვე როდესაც შენ გინდა რომ შენი data შემოიღო, ხო, ამისთვის უკვე უნდა გამოიყენო RAG-ი. უკვე არა, მაგრამ ნუ ის არის ერთ-ერთი მეთოდი არის რომ გამოიყენო RAG-ი და შენი მონაცემები დაამუშავო. მერე გადავდივართ უკვე Copilot-ზე. რაც არის უკვე აგენტი, ხო? აი Copilot-ი, GitHub Copilot-ზე დარწმუნებულიო რომ ბევრ თქვენგანს ქონიათ შეხება სიმარტივისთვის რა. Copilot-ი რა არის? ასისტენტი, რომელიც თქვენთან ერთად მუშაობს, შენ რომელ კლასსაც გახსნი, რომელ ფაილსაც გახსნი, Copilot-მა იცის უკვე ეს ყველაფერი და Copilot-ი გემუშავება ამ რაღაცაზე. და უკვე აი მაგალითად რო ავიღოთ რა, რომ შენ რო ეუბნები Copilot-ს რაღაცას რო ეკითხები, ხო? რა არის რომ კითხვას დაუსვავ, ის პასუხს მიიღებ. ეს არის წერილობით. რეალურად Copilot-ი არაფერს არ აკეთებს, ხო? შენ კითხვა დაუსვი, პასუხი მიიღე. მაგრამ როცა შემოდის უკვე აგენტი აკეთებს მაგაზე მეც. კითხვა-პასუხი აღარ არის. შენ ვეუბნები unit testები დამიწერეო. ის რას აკეთებს? unit testების ფაილს შეგიქმნის თუ არ არსებობს და რეალურად გიწერს unit testებს. ანუ ეს კითხვა-პასუხი ხო არ არის, ეს უკვე გადავდივართ აგენტურ სისტემაზე, რომელიც task-ების execution-ს აკეთებს. ეს მარტო კითხვა-პასუხი არ არის. და ამის შემდეგი და ბოლო სტეპი არის autonomous agent-ები, სადაც ადამიანის მინიმალური ჩარევა არის საჭირო. მაგალითად, შენ ეუბნები ესეთ რაღაცას, task-ი გააკეთე. დამიწერე ისევ იგივე unit testები, რაც აკეთებს აგენტი. პირველი აგენტი, developer აგენტი, მაგალითად, დაიწყებს ამ unit testების წერას, გააკეთა, დაწერა, შექმნა ახალი ფაილი, unit testები გაუშვა, გააკეთა pull request-ი, მეორე აგენტი ყავს, რომელმაც code review გაუკეთა. გააკეთა code review ამ აგენტმა. შემდეგ დააკომიტა, შემდეგ დაფუშა, მერე ბაგი აღმოჩნდა, ვიღაცამ გაასწორო და ეს ყველაფერი არის აგენტებმა, ავტონომის აგენტებმა გააკეთეს. ნუ რეალობა საქმე იმაში არის, რომ აგენტები დამოუკიდებლად მაინც ვერ მუშაობენ კარგად და ეხლა თვითონ semantic kernel-ზეც ლაპარაკობდნენ Microsoft-ის თიმი, რომ semantic kernel-ზე არა და .NET Aspire-ზე, რომ ჩვენ ცადეთო აგენტების გამოყენებაო ისეო, მაგრამ ჩვენი დაკვირვებით მივხვდით იმასე, რომ ადამიანის ჩარევა მაინც აუცილებელი არისო code review-ზე და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ეს უკვე დადის მინიმალურამდე ადამიანების ჩარევა. რა არის რეალურად semantic kernel-ი, ხო რატო ვსაუბრობ ახლა ამდენს, რომ მივიდეს საბოლოოდ semantic kernel-ზე.
ეხლა რომ ნახოთ განმარტებები რა, არც არის აუცილებელი რომ თავიდან ბოლომდე წაიკითხოთ ეს განმარტებები. ნახეთ რომ 2023 წელს რაღაცა ორი სიტყვა იყო, 2024-შიც ორი სიტყვა იყო და უკვე რამდენიმე თვეში ხედავთ თქვენ რომ ეს უფრო იზრდება და იზრდება. ამასაც დინამიკასაც რომ დააკვირდეთ, ხო ეს ყველაფერი სიტყვების გაზდა რა არის, რომ Microsoft-ი რამდენ დროს ხარჯავს, რამდენ რესურსს ხარჯავს, რომ სემანტიკ კერნელი გახადონ ძალიან დიდი რაღაც რა, რაც საბოლოო ჯამში შენ როგორც .NET developers გაძლევს იმის თავდაჯერებულობას, რომ სემანტიკ კერნელი იქნება მუშა ფუნქციონალი, რომელიც არ მოკვდება, რომელსაც Microsoft-ი გაუწევს support-ს და რატომაც არა, რომ შენ თუ EA-ის გამოყენება გინდა, რატო არ უნდა ისწავლო და რატო არ უნდა გქონდეს ცოდნა სემანტიკ კერნელის შესახებ. ეხლა რომ წარმოვიდგინოთ რა ხდება რეალურად სემანტიკ კერნელი. მარცხენა მხარეს გვაქვს აპლიკაცია. ეს შეიძლება იყოს ახალი აპლიკაცია, შეიძლება იყოს არსებული აპლიკაცია. სემანტიკ კერნელი არის რაღაცა ფუნქციონალი, რომელიც არის შუაში, ესე ჩადგმული და აქეთ ხარეს ხედავთ რაღაც AI LLM მოდელებს, ხო? რაღაც Azure OpenAI, Hugging Face და ასე შემდეგ. რა ხდება რეალურად? აპლიკაცია ელაპარაკება სემანტიკ კერნელს, სემანტიკ კერნელი თავის თავში აგვარებს ყველაფერს და ის ელაპარაკება LLM-ს. ანუ შენ სემანტიკ კერნელი გიმარტივებს საქმეს, რაღაც აბსტრაქციას გიქმნის, რომ შენ პირდაპირ კი არ გინდა LLM-თან და ხელოვნური ინტელექტის მოდელებთან კი არ გინდა საუბარი. არამედ ესაუბრები შენ სემანტიკ კერნელს, ჭერ .NET-ი, .NET developer .NET-ის კოდს, .NET-ისთვის ყველაფერი ის არის თვალსაჩინო და იქით რა ხდება, უკან რა ხდება, ამას ყველაფერს სემანტიკ კერნელი თვითონ აგვარებს. აქაც რო შეხედოთ, ეხლა რა ხდება, ხო, რომ AI სერვისი, პრომპტი გაუშვა, დაამუშავა ეს ინფორმაცია, გადააწოდა LLM-ს, LLM-მა დაუბრუნა პასუხი, სემანტიკ კერნელმა დაამუშავა ეს ინფორმაცია და დაუბრუნა აპლიკაციას. ეს ეხლა ეს თვალსაჩინოს რო შეხედოთ, აპლიკაციაში ძალიან მარტივ ქმნის ინტეგრაციას. supported language-ები გვაქვს C#, Python, Java, თითქმის ყველა ფუნქციონალი არის C#-ზე, რაც თქვენ შეიძლება დაგჭირდეთ supported ანუ მისთვის C#-ისთვის, chat completion-ები, ანუ chat-თან ურთიერთობა, text generation-ი, embedding-ები, ნუ რა გზე იქნება საუბარი, text to image, image to text, text to audio, audio to text. მთავარი ფუნქციონალები რა არის, ხა კი მაქვს ჩამოწერილი, მაგრამ მე რა მოწონს ყველაზე მეტად ახლა სემანტიკ კერნელზე რა, რომ შეგიძლია ინტეგრაცია გაუკეთო, იქაც ხო ნახეთ სურათი, რომ OpenAI იქნება, Azure OpenAI იქნება და სხვადასხვა LLM პროვაიდერები, რასაც გინდა იმას დაუკონექტები, აი ნახავთ თქვენ მაგალითში როგორ მარტივად 3 ხაზს კოდს დავწერ და უკვე დაუკონექტები LLM-ს. ორკესტრატორი არის, agentic framework-ი დაამატეს, ახლა ჩააშენეს, MCP-ები აქვს, ნახავთ ვექტორულ ბაზებს როგორ გააკეთებს, ბევრი მოდელის საპორტი შეუულია, ხო? იმიტომ რომ შეიძლება არ გინდოდეს, გინდა თუ არა ერთ მოდელს ესაუბრო, შეიძლება გინდოდეს 5 სხვადასხვა მოდელს ესაუბრო. ამ საპორტს ძალიან მარტივს ხდის რა. და ასე შემდეგ, ნუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ისინი, ფუნქციონალი. ეხლა უკვე გადავიდეთ, მოდი უშუალოდ კოდის ნაწილზე. და დავიწყოთ Azure-ით რა, იმიტომ რომ თქვენ რაღაცას ახლა სადღაც უნდა გქონდეს ეს LLM მოდელი რა, იმიტომ რომ ჩვენ თუ ხა ვიძახით რომ პრაქტიკული მაგალითი გვინდა, უნდა დავიწყოთ რესურსების შექმნით. ეხლა ამ შემთხვევაში მე ვიყენებ Azure Portals, Microsoft-ის იმას, რადგან ახლა Microsoft-ის ივენთი არის საბოლოო ჯამში, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ რაც გინდათ, ის თქვენად ოლამა გადმოწერეთ და თქვენ კომპიუტერში გქონდეთ და საერთოდ არ დაუკონექტეთ ამით. მაგრამ სიმარტივისთვის დავიწყოთ Azure OpenAI. მე ხა შექმნილი მაქვს რესურსი და აქ შექმნას ბოლომდე არ შევქმნი, მაგრამ თქვენ დაგანახებთ. ახლა რა ხდება რა? მოდი ჯერ home page-ზე დავიდეთ. თქვენ რა პორტალზე დარეგისტრირდებით რეალურად $200 გჩუქნის Microsoft-ი კრედიტად რა. ანუ შენთვის სრულებით საკმარისი არის ეს $200, რომ რაღაცა გატესტო, ნახო როგორ მუშაობს, რა მუშაობს რა. ამიტომ გიჩვენებთ რომ გააკეთოთ თქვენი აკაუნტები, $200 კრედიტი გექნება. ეხლა ამ მაგალითებში ბევრს არაფერს არ დავხარჯავთ და აქ ჩაწერეთ ზებნაში Azure OpenAI. Azure OpenAI პირველივე ამას გახსნით და აქ დაიწყებთ უკვე შექმნას რა. Foundry არ გინდათ, ამას ცოტა ის არის, ბევრი რაღაცა აქ უკვე მიბმული აქვს Insight-ი, Key-Vault-ი და ასე შემდეგ, Blob Storage რაღაცები ესენი აქ ჭირდებათ. Foundry სიმარტივისთვის შექმნით Azure OpenAI აქ პირდაპირ. ნუ subscription-ი რაღაცა რაც გექნებათ, იმას default-ად აირჩევთ. Resource ჯგუფი თუ გინდათ ახალი გააკეთეთ, მე გირჩევდით რომ ახალი გააკეთოთ, რადგან ნოლიდან იწყებთ.
რეგიონი მნიშვნელოვანი არის აირჩიე, იმიტომ რომ რაღაც მოდელები რაღაც რეგიონში არის მარტო support-ed, რაღაც რეგიონებში არ არის, pricing-ის განსხვავება მე ყოველთვის ვირჩევ ხოლმე ან East US, ან East US ORS. თქვენ შეგიძლიათ ცადოთ ისინი. ნუ სახელი უნდა იყოს უნიკალური, შეგიძლიათ თქვენი სახელიც გამოიყენოთ, არ ვიცი, ლევან ასათიანი 1 2 3 ტესტი მაგალითად. ნუ ეს 0 pricing-ს აირჩიოთ სტანდარტულს. რესურს ჯგუფი არ მირჩევია, ვირჩევ რესურს ჯგუფსაც. ახლა networking-ი ხა არ გვაქვს ჩვენ იმაზე Azure-ზე talk-ი და ამიტომ networking-ის all network content მონიშნული, არ არის პრობლემა. თაგები არ გინათ არაფერი არ დაამატოთ. reviews გაუკეთებ და შექმნით ამ რესურსს. ეხლა მე დავბრუნდები და გავხსნი კოდს და განახებთ უკვე პირველ რაღაცას. კაი, ეხლა თვითონ პროექტი რო განახოთ რა, ჩვეულებრივი კონსოლ აპლიკაცია არის და ნახეთ რომ მარტო ერთი პეკეჯი მაქვს დამატებული და ეს ერთი პეკეჯი არის semantic kernel-ის პეკეჯი რა. აი ეს ერთი პეკეჯი მექნება მთელი ჩვენი talk-ის განმავლობაში დამატებული და ამ ერთი პეკეჯის მეშვეობით გავაკეთებ აბსოლუტურად ყველაფერს. ნუ Microsoft semantic kernel-ის პეკეჯი მეტი არაფერი, კონსოლ აპლიკაცია არის, ამაზე მეტი აქ არაფერი არ წერია. და გადავიდეთ უკვე კოდზე რა. პირველი და მეორე ლაინი რა არის? იმართ ვერიებლებიდან მომაქვს endpoint-ი და key. ეს endpoint-ი და key რეალურად არის Azure OpenAI-ის endpoint-ი და key. ამას ახლა რო გავხსნი, რა თქმა უნდა, ჩემ endpoint-ს და key-ს არ განახებთ. endpoint-ს დაინახოთ ახლა რა ვქნა. მაგრამ key-ს რა თქმა უნდა არ განახებთ. აქ შეხედავთ, რომ Foundry პორტალზე თქვენ რესურსს რაც შექმნით, იმას რო აირჩევთ, აქ გადმოხვალ და key და endpoint-ი არის დამატებული. endpoint-ი ეს არის დააკოპირებთ, key-ს აქედან დააკოპირებთ. რა თქმა უნდა, მე მაქვს ახლა ეს იმართ ვერიებლებში, იმიტომ რომ ეს არის ჩემი private key. ანუ ეს არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. თქვენს რო შექმნით, იქნება თქვენი private key. ჩვეულებრივად ამას იყენებს ახლა Microsoft-ი, როგორც აკეთებს ხოლმე builder patterns, kernel-ი იბილდება და ამ builders ახლა უნდა დავამატოთ, კერნელის builder-ი უნდა შევქმნათ და ამას ვამატებთ რას? add Azure OpenAI chat completion. ანუ ეს ახლა იქნება chat completion-ზე, ეს პირველი მაგალითი და აქვე გვაქვს ახლა ეს ფუნქცია, რომელიც ამატებს Azure OpenAI-ის connections. და ახლა რომ მივიტანოთ, ხელი დაწერია, რომ პირველი არის deployment name. ახლა მე deployment-ი თქვენთვის არ მინახებია, ხო რა არის? ამიტომ თქვენთვის აუცილებელი არის, რომ რა თქმა უნდა ეს deployment-ი გააკეთოთ. რა რესურსსაც შექმნით Azure OpenAI-ის, აქ შეგიძლიათ დაბლა overview-ზე გადახვალთ, დაბლა ჩამოსვლოთ და Foundry პორტალზე გადახვიდეთ. რეალურად ამ Foundry პორტალი არის Microsoft-ისთვის ყველაფერი რა, AI-ს რაც ეხება, თქვენ აქ გიწევთ ყველაფრის გაკეთება. ავტომატურად იხსნება playground-ი. ეს ძალიან მაგარი რაღაცა არის. შეგიძლიათ chat-ს აქ ელაპარაკო, ჩვეულებრივად როგორც ChatGPT-ს ელაპარაკები, ეს ელაპარაკები ამას, ოღონდ ელაპარაკები შენ მოდელებზე უკვე რა. აქ შეგიძლია აირჩიო რაღაც შენი მოდელები, რაც გაქვთ და deployment-ები აკეთო. ნუ ახლა რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი მოდელის deployment-ი, ამიტომ ჩამოდიხარ დაბლა, აირჩევ deployments, შემდეგ deploy model და ორი ვარიანტი გაქვს, base model და fine tuned model. ახლა ჩვენ გვჭირდება base model. ეხლა აქ რატო არის Azure OpenAI მე რატომ მოწევს, რომ გიწერს რომ 56 LLM მოდელი არის ხელმისაწვდომიო რა. 56 LLM მოდელია, ეს არის ნახეთ ჩამონათვალი ტასკები, რა ტასკების გაკეთება შეუძლიათ, რაც კი რამ შეიძლება მოგაფიქრდეთ, ყველაფერი აქ არის რა. ჩვენ გვინდა რა chat-ისთვის, ხო? Chat completion-ს აგვირჩევ და მეუბნება აქ ჩამონათვალს რა, რაღაცა ეს მოდელი. ნუ მე ახლა სიმარტივისთვის ავირჩევ 4 და 1 mini models. IAP არის, ჩქარი არის და შევეცდები ახლა ამ მოდელის გაკეთებას. ნუ არ გავა ბოლომდე არ დავასრულებ გაკეთებას, მაგრამ აქ ნახეთ მეუბნება deployment name-იო. ანუ მე შემილია ავირჩიო ჩემი deployment name-ი. მე პირადად ყოველთვის deployment names იგივეს ვარქმევ, რაც models ქვია. უკვე ეს მოდელი მაქვს შექმნილი, შესაბამისად ეს მოდელი არის აქ. ამას აქვს თავისი token limitები, თავისი request per minute, RPM და TPM-ი, ანუ request per minute და token per minute. ესენ შეგიძლიათ კონფიგურაციად გადააკეთოთ. აი ნახეთ ეს რომ 100,000 ტოკენი შემილია წუთში გავხარჯო, 100 request-ი შემილია გავაკეთო 1 წუთში. ესეც კაი რაღაცაა, იმიტომ რომ pricing-ს აკონტროლებ, რომ არ გაგიქცეს რა. ეს როდესაც უკვე მოკლედ ეს deployment-ი არის, ანუ deployment-ის name-ი რა ყოფილა, ჩემი ყოფილა ეს ხო 4 და 1 mini. აქ რო გამოვიდეთ, აქ ხედავთ რომ მართლა მიწერა deployment name 4 და 1 mini. ეს არის OpenAI instance-ი, ეს არის Key Vault.
აი ამ სამ line კოდში მე უკვე დავუქონექტდი LLM models. დაიბილდა კერნელი, მორჩა, აი აქ უკვე მე LLM-ი მაქვს. ანუ ჩემ აპლიკაციას უკვე რაშიც მინდა ამ 4 line კოდში, რეალურად რო გამეერთიანებინა 3 line კოდი გამოვიდო და უკვე ის მაქვს, რა ქვია რა. LLM-თან connection-ი მაქვს. ეხლა ძალიან მარტივი ტრივიალური რაღაც გავაკეთებინოთ რა. წარმოვიდგინოთ ეგეთ სიტუაცია, რომ არ ვიცი, ვითომ გვაქვს რაღაც რესტორანი და გვეუბნება ვიღაც, რომ მოდი აი აპლიკაცია გამიკეთე, AI აპლიკაცია რაღაცა ჩემი რესტორანს რომ მოუხდეს რა, ეგეთი რაღაცა. აი ზოგად რაღაცას მეუბნებიან, არ ვიცი რა არის. პირველი რაზე ფიქრობ, ხო, რომ რაღაცა დაჯავშნა, მაგიდების ასე შემდეგ ის. ეხლა ნახოთ LLM-ი როგორ გაართმევს თავს, აი ამ ელემენტარულ კითხვას. ეს ხო რას გვეკითხება, ხო, რომ არის თუ არა 7 საათზე მაგიდა თავისუფალი, ხო? ну გავუშვათ ეხლა და ვნახოთ რა მოხდება. ну ეს არის პრომპტი, ან პრომპტში არის ეხლა და რას ვეკითხები LLM-ს, რომ what's the intent of this request? ანუ ეს კითხვა რაც არის, ამის intent-ი რა არის თქო რა და გავუშვებ პრომპტს. ეხლა ვნახოთ ეს რას დააბრუნებს. დავველოდოთ ცოტა ხანი და ხო, ну რეალურად ეხლა ეს ძალიან ტრივიალური არის, ხო და ყველას ეხლა მოლოდინი გაქვთ, რასაც ეხლა ეს დააბრუნებს, შეხედავთ, რომ ეს მართლაც მეკითხება, რომ the intent of this request is to check availability of the table. ხო, ანუ რომ availability არის თუ არა მაგიდისო, ეს შეამოწმოსო, ხო? ну კაი, მარტივი რაღაცა იყო, ტრივიალური იყო, გეთანხმებით მეც. ამას ეხლა LLM-ი რა სჭირდება, რომ ვკითხოთ. შეიძლება არ ჭირდება ამას არაფერში, მაგრამ გადავიდეთ უკვე შემდეგ მაგალითს. ეხლა აქ რა ხდება? იგივე კითხვა არის, იგივე პრომპტი არის, და აქ უკვე დაუმატე დამატებითი ინსტრუქცია. აი ამ ჩამოთვლილთაგან get availability, book table, cancel table და unknown-იდან არჩიე intent-ი თქო რა. აი ამ 4 ვარიანტიდან intent-ი არჩიე თქო. გავუშვათ თვალსაჩინოებისთვის და ვნახოთ რას დააბრუნებს. და ხედავთ რომ აირჩია რომ intent-ი არისო get availability. ეხლა ეს სახელები ხო მიგვანიშნებს მართლა პროგრამული არის, ხო, ეს მართლა რომ აი ფუნქციებს გავს, ხო? get availability ეს არ არის რომ ადამიანი ვიღაცა იტყვის რომ აუ ეს არის ეს intent-ი get availability. ხო, ეს არის მეთოდის სახელი, ეს არის ფუნქციის სახელი, ამას გავს. მე არ ამიხსნია რომ get availability აი ეს არის გინა თუ არა, ეს არის ინსტრუქციები არ მithქვია, მაგრამ LLM თვითონ მიხვდა რომ ეს სახელი ყველაზე კარგად უკეთ მიესადაგებოდა ამ intent-ს. შემდეგი ეხლა თქვენ შეგიძლია უკვე რაღაცა დაფიქრდეთ, ხო, რომ წარმოიდგინე LLM-ი თუ ხდება რომ რა ფუნქცია უნდა გაეშვას, ანუ იმ ფუნქციის იქით შენ რო გიწერია რაღაცა შენი ლოგიკა, შენი კოდი, ანუ რაღაცა უკვე ახლოს ვართ რომ იმ კოდის გაშვება შეიძლება. ეხლა უკვე სტრუქტურაზე შევიდეთ, რომ როგორ ესმის, კარგად ესმის LLM-ს რეალურად სტრუქტურა რა. იგივე კითხვა არის, იგივე პრომპტი არის ოდნავ შეცვლილი რა. კი არ მithქვია რომ you can choose between, კი არ მithქვია. მარტივად უთხარი რომ choices და ეს ჩამონათვალი. user input ეს კითხვა და intent-ი და space-ი მოხოთ არიელი, მეტი არაფერი არ გავაკეთე. ეხლა ეს მაგალითიც რო გავუშვათ რა. გავუშვათ და ნახე თვითონვე მიხვდა რომ intent-ი get availability აქ უნდა ჩაესვა. ანუ მე კი ხო არ მithქვია რომ სტრუქტურა ეს იყოს, აქ ჩასვი და ასე შემდეგ. გავს ინსტრუქცია ხო არ მიმიცია. space-ი დაუტოვე, თვითონ LLM-ი მიხვდა რომ intent-ი აქ უნდა ჩაესვა. ეხლა გადავიდეთ უკვე ისეთ სტრუქტურაზე, რაც რეალურად თქვენთვის როგორც დეველოპერებისთვის უფრო საინტერესო არის. ზოგადად პრომპტებს ხო შეგიძლია პრომპტი სხვადასხვანაირად დაწერო, მაგრამ ძალიან ხშირი არის და ჩემ პრაქტიკაში markdown ფორმატი ყველაზე კარგად ესმის, არ ვიცი, ყოველთვის markdown ფორმატში ვწერ პრომპტებს. ესეც ეხა ეს ორი ჰეშტეგი არის markdown ფორმატის ერთ-ერთი ის, რომ highlight-ები გავუკეთო, markdown ფორმატში როგორც კი პრომპტს ვქნი, ისევე პასუხსაც markdown ფორმატში ველოდები ყოველთვის ხოლმე რა, რომ უფრო რაღაცა ყოველთვის კარგად მუშაობს ჩემი პრაქტიკით. ну აქაც ვეუბნები რომ ეს არის შენი ინსტრუქცია, აი ამ ფორმატს შეხედეთ თქო, ეს რომ რაღაცა JSON ფორმატში არის, ეს ვარიანტები გაქვს თქო, ამასაც JSON ფორმატში ვაწვდი, პასუხი იქნება თქო, request-ი ეს არის თქო და პასუხი intent-ი თქო, ესეც არ მithქვია რომ რეალურად intent-ი ესე უნდა დაეწერა და ეხლა რომ გავუშვათ შეხედავთ რომ intent-საც რეალურად დამიწერს JSON ფორმატში.
აი ესე რა. ნუ ეს ხა რეალურად მარტივი მაგალითი ხო, ძალიან ტრივიალური, რითიც საწყისი გვაქვს. ეხლა გადავიდეთ უკვე ცოტა უფრო დეტალურ სხვა ამოცანებსაც რა. იგივე აბსოლუტურად ყველაფერი endpoint-ი კი მაინც პროექტ შეგახედებთ, კონსოლ აპლიკაცია, მარტო ერთი package-ი მოხდა დამატებული semantic kernel-ი და აქ რა ხდება რა. ეს გავლილი გვაქვს ეს ყველაფერი და აქ უბრალოდ ვიყენებ chat completion interface რა. რომ მე ხა მინდა რომ გავაკეთო chat აპლიკაცია, ამიტომ ვიყენებ ამ ინტერფეისს და შეხედავთ რომ ეს სერვისი როგორ მიმარტივებს საქმეს რეალურად რომ მარტივი კონსოლ chat აპლიკაცია გავაკეთო. ნუ while loop-ში მაქვს რა თქმა უნდა კითხვა-პასუხი გქონდეს და არ დასრულდეს საუბარი, ფერები მაქვს შეცვლილი რომ სიმარტივისთვის დაინახოთ user-ი ეს ფერი არის და ასისტენტი ეს ფერი არის. ასისტენტი ამ შემთხვევაში არის LLM-ი, პასუხს ვიღებ როგორ სტრიმინგი, მე for each-ში ამ სტრიმს გავუშვებთ რომ პასუხები რადგან სტრიმად მომდის, მეც პასუხები სტრიმად დავაბრუნო. ნუ ახლა გავუშვათ მოდი ეს რაც გააკეთებს. და შევეკითხოთ, არ ვიცი რა შევეკითხოთ, მაგალითად ხინკალზე შევეკითხოთ რა. და ნახოთ LLM-ი, ანუ ინტელექტი რას მიპასუხებს ხინკალზე და მეუბნება რომ ხინკალი არის ქართული ტრადიციული საჭმელი და ასე შემდეგ და საკმაოდ რაღაცა ცელი პასუხი განცამ ხინკალს. ეხლა მოდი ესეთი რაღაც შევეკითხოთ, რომ მოდი საჩემილიო ჭამოთქო რა. და მე შევეკითხე მეორე მესიჯი მივწერე LLM-ს და ვეკითხები რომ ხინკალი რა არის თქო და მე შევეკითხე რომ საჩემიზია ეს ჭამოთქო და მეუბნება რომ რაზე მელაპარაკები საერთოდ. იმიტომ რომ მე შევეკითხე რა დამიძლია ეს ჭამო. ზოგადად LLM-ი არის არ აქვს კონტექსტი რა. ყველა მესიჯი მაგისთვის არის უნიკალური. შენ რო chat-ს რო ველაპარაკები, chat-bot-ს რო ველაპარაკები, რეალურად შენი ყველა ახალი მიწერილი არის ახალი კონტექსტი. ანუ რა გამოდის, რომ მე ანუ ყოველ ჯერზე უნდა დავუზუსტო რას ვეკითხები. რა თქმა უნდა ეს არის გამოუყენებელ რაღაცას ვქნის, ხო? ეხლა რომ ყველა მესიჯზე რომ მე წინა ის გელაპარაკო და კონტექსტი თავიდან მოგცე სისულელი არის. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ conversation history. ანუ უნდა გადავაწოდოთ კონტექსტი. დავიწყოთ chat history-ს შექმნა და chat history, chat messages დავარქვათ. და ესეთი რაღაცა გავაკეთოთ რა. მოდი ჩვენ chat completion service chat history დავარქვი თუ რა დავარქვი chat messages დავუმატოთ მოდი system message. system message ეს არის system prompt-ი რა. ანუ მე ვეუბნები სისტემას ესეთ რაღაცას რომ provide answer like a 10-year-old child. ნუ ვითომ 10 წლის ხარ თქო რა, ესეთ რაღაცას ვეუბნები, მოდი აქ თან დავუწეროთ რომ age 10 თქო. ანუ system message არის განსაზღვრავს ინსტრუქციას, სისტემურ ინსტრუქციას რა. აი რომ ჩემი აპლიკაცია არის ამის შესახებ. შენ ხარ ბიბლიოთეკარი, შენ ხარ პატარა ბავშვი, შენ ხარ ეს, ამ ტონით მესაუბრე და ასე შემდეგ. ეს არის system message, რაც სისტემისთვის არის აუცილებელი. ხო, იმიტომ რომ შეიძლება აპლიკაცია გააკეთოს სხვადასხვა მიზნობრიობისთვის. ესეთ აი ძირითად თავარ წესებს უწერ system message. შემდგომ მოდი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. კითხვა ხო? system message გავაკეთეთ. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენი chat message-ში ის კითხვა, რასაც მე შევიყვან, ეს უნდა დავამატო, მე ვარ user-ი, ხო? add user message. თვითონაც შემთავაზე request-იო, კი ბატონო. აი ვეტყვით რომ ნალი არ არის. შემდეგ უკვე streaming-ში არა request გადავაწოდებ, არამედ chat message-ებს გადავაწოდებ. და ვეუბნები რომ აი ეს chat message-ები არის თქო request-ში და მოდი აქ ესეთი რაღაც გავაკეთოთ რა. int age 2 წელი დავაკლოთ, არა int-ი აღარ მინდა, age -2 და მოდი ესეთი რაღაც ახლა მას უთხრათ რომ აქ რა გავუწერე provide answer stawmatot
like here H all child after each answer H. Okay. ორი წელი დავაკელი. ნუ რეალურად ამის გამოთ უნდა დამეკო, მაგრამ არა უშავს. და ხო. ის დავაპატარავ ერად და აქ რა მინდა რაც დამოვიწყდა აუცილებლად ჩვენ assistant messages უნდა შევინახოთ რა. რა დავარქვით chat messages, ხო? ამაში უნდა დავწერო. უკვე რა არის ეს, ხო? LLM-ის პასუხი არის assistant message. assistant message-ში უნდა ჩავწეროთ message. ეხლა მოდი პირველ კითხვას ისე დავუსვამ და მე უკვე breakpoints მივაბავ და უკეთესად აგიხსნით აქ რა მოხდა რეალურად რა. იგივე ხინკალზე შევიკითხოთ. ნუ ხედავთ რომ პასუხი უფრო მოკლე არის, მეუბნება yummy food რაღაცა, მივხვდით რომ ეხლა 10 წლის ბავშვს გავს რა. პირიქით უნდა დამეკლო, ქვემოთ უნდა დამეკლო და მაგით დამიწერო 8 წლის ვარა. Where can I eat that? და უკვე გამცა პასუხი რა, მიხვდა რომ you can eat ხინკალიო. ეხლა როგორ მიხვდა ეს ყველაფერი? breakpoint-ი დავამატოთ, მოდი აქ. შემდეგი კითხვა დავუსვათ. Is it juicy? წვნიანი ხინკალი თუ არის და მოდი ჩავხედოთ ეხლა რა არის ეს chat message-ები რა. მიყვეთ თავიდან. პირველი, provide answer like a 10-year-old child. ეს რა იქნება? შევალთ ეხლა ამ ობიექტში, ვნახულობთ რომ როლი ამის არის სისტემი. ანუ ეს არის system message. შემდეგი message. ეს არის რა უნდა იყოს ამის როლი? ამის როლი უნდა იყოს user-ი, იმიტომ რომ ეს კითხვა მე დავუსვი. ეს მესამე რა იყო? პასუხი რაც გამცა. ეს უნდა იყოს უკვე ასისტანტის როლი. შემდეგი კითხვა, ჩემი ისევ ხო user-ი, ეს უკვე სისტემი, ეს ჩემი კითხვა. და ამაზე პასუხს მივიღებ. ანუ რა ხდება, რომ ყოველ ჯერზე მე ვაწვდი LLM-ს თლიან conversation histories. ეს ძალიან მაგარი რაღაცა არის. როლები რატო არის აუცილებელი? იმიტომ რომ უნდა მიხვდეს, რომ რაღაცაზე ამაზე პასუხი თვითონ გამცა, ამას მე ვეკითხები. ამიტომ როლები ძალიან მნიშვნელოვანი არის, არ არის რომ გაურიო და რა როლიც გინდა ის მიანიჭო. ამიტომ არის აქ რომ აქ მართლა სისტემი არის მნიშვნელოვანი, აქ არის ასისტანტი მნიშვნელოვანი, user-ი და ასე შემდეგ. ეს ძალიან მაგარი ფუნქციონალი არის, მაგრამ თან ყურაცაღებიც არის, რომ შენ ძალიან დიდ ეხლა ეს ყველაფერი ხო ტოკენი არის რა, მე ტოკენების ლიმიტი განახეთ. ძალიან ბევრი chat conversation history თუ გადააწვდი, ძალიან ბევრი token usage არის და შეიძლება რაღაც პრობლემა შეგიქმნას, ხო? pricing-თან დაკავშირებით, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი tokens იყენებ. ამისთვის არსებობს სხვადასხვა ტექნიკები, რომ გავუკეთო მაგალითად summary-ზაცია, summary გააკეთო მთლიანი conversation-ის, ამ ხელა conversation-ს კი არ გადავაწვი, უკვე მოკლე summary-ს გადავაწვი, შეიძლება ეგ საკმარისი იყო და ან გავწყვიტო საერთოდ ურთიერთობა და ასე შემდეგ. ამიტომ conversation history ყოველთვის თან ყურაცაღები არის, რომ არ გადაცდეთ რაღაცა ლიმიტს რა. ეხლა უცებ გავაგზელოთ, ვეკითხებით რომ ის არისო. წვნიანი ხო და გამიბრუნა პასუხი და ესე შემიძლია გავაგზელო, ჩავიდეთ და საბოლოოდ ნელ-ნელა მიხვდებით რომ პასუხები ნელ-ნელა გახდება კიდევ უფრო ბავშვური. I like ხინკალი, კიდე აი მართალია. რეალურად არ იკლებს, იმიტომ რომ მე კონსოლში დავწერე ეს და system message-ში ეს არ შევინახია, არჩილ ოჩახ. ამიტომ ეს ყველაფერი რასაც კონსოლში წერ, მე აქ შემელო რომ რეალურად ეს გამეკეთებინა, გადამეწოდებინა ტექსტი, რომ ეხლა შენ ხარ ამდენი წლის თქო და ეხლა რადგან დროში ვარ შეზღუდულები, ბოლოს იტყო და ბოლოს ლაპარაკს ვეღარ დაიწყებდა რა, გუგუ გაგას და ესეთ რაღაცებს ლაპარაკს დაიწყებდა, როდესაც 0 წლიც გახდებოდა. მაგრამ ეხლა რადგან დროში ვარ შეზღუდულები, ამას გადავხდით. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის და ის მინდა რომ ყურადღებით მოისმინოთ ყველამ. ეს არის ფუნდამენტური რამ ზოგადად თემატიკენილისთვის და ზოგადად AI-ის. მე არ მინახავს AI აპლიკაცია, სადაც ეს კონცეფცია არ იდოს რა. აქაც იგივე არის ყველაფერი, პირველი 5 ლაინი, endpoint-ი, key, ამის დამატება და მოდი ესეთი
კითხვა დავუსვათ რა. რა დრო არის თქო რა. ეხლა რეალურად მეუბნება რომ არ მაქვს ის შესაძლებლობა რომ real time-ზე პასუხი გაქცევო, მაგრამ რამდენიმე თვის წინ გეუბნებოდა რაღაც კონკრეტულ დროს. ეს რაღაც კონკრეტული დრო იყო model cut-off date. ანუ რა ხდება რომ ამის model cut-off-ი როცა მოხდა, იმის შემდეგ LLM-ს არანაირი ინფორმაცია არ აქვს საერთოდ რა ხდება დედამიწაზე. ამიტომ ის თulis რომ ბოლო დღე, ან დღევანდელი დღე ეს არის, თulis რომ დღევანდელი საათი ეს არის და ასე შემდეგ. რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არანაირად არაფერში არ გვაწევს ხო ეს ფუნქციონალი. ამიტომ ესეთი ერთი ლაინის კოდის დამატებით ჩვენ ვამატებთ პლაგინებს, რაც არის function calling-ი და ახლა აქ დავამატე general plugin-ი, ეს უბრალოდ სახელი არის, რაც გინდათ იმას დაარქვათ და general plugin-ში რომ შევიდეთ, ნახავთ რომ მაქვს ორი ფუნქცია რა. ერთი get current time-ი, მეორე get current date-ი. და რას აკეთებს ახლა ეს ხო რომ დეკორატორი მოქვს რომ kernel function-ი არის, description-ი არის ეს რომ this function will return the current time, ეს current date და შესაბამისად ამ კითხვას რომ დაუსვამ, იგივე კითხვას. ნახავთ რომ ეს შემოვიდა აქ რა, breakpoint-ი hit აქ რა, ამ ადგილს. სადაც current date-ი არის. არაფერი შიგნით ჩვეულებრივი C# კოდი წერია, თლიანად ეს მეთოდი არის ჩვეულებრივი C# კოდი და მეთოდი breakpoint-ი შემოვიდა აქ. ეხლა ეს როგორ ხდება რა? მოდი ამას გავუშვებ ეხლა. და ნახავთ რომ date-ი დააბრუნა და სწორედ დააბრუნა. მოდი breakpoint-ი ეხლა დავსვათ აქ. მოდი ეხლა დროზე ვკითხოთ. და ნახავთ რომ breakpoint-ი ისევ აქ შემოვიდა, ნუ ეხლა time-ზე შემოვიდა და ნახავთ ეხლა იქაც სად დაუსვის? სხვაგან დავსვი? არა, სხვაგან დავსვი. ეს აქ უნდა დავსვით. კაი, კიდევ ვკითხოთ. და ეხლა ნახეთ რა, ისევ conversation history მოხდა, ეხლა განახებთ history-ს რა. რეალურად რა მოხდა. ნახე 9 რაღაცა ის მაქვს, array-ში 9 ობიექტი არის. პირველი არის რაც შევეკითხე ხო, user message-ი, რომ ეს რა დღე არის თქო. შემდეგი არის ცარიელი. ეხლა რა არის ეს ცარიელი? ხო არის საინტერესო რა. ეს ცარიელი რაღაცა ობიექტი არის რეალურად, აი ეს tool call-ი ზუსტად. და ნახავთ რომ ამ tool call-ში წერია get current date. ის პლაგინი, ანუ chain class სახელი, general plugin-ი და current date. ანუ ეს ინფორმაცია მე რეალურად ვისვათ LLM-ს ვაწვდი ამ ინფორმაციას, რომ მე ეს პლაგინი მაქვს. მე ეს ფუნქცია მაქვს. შემდეგ უკვე ამ ფუნქციის result-ი, ანუ ამ ფუნქციის results ვუბრუნებ LLM-ს, ამის პასუხი LLM-ს უკვე ეს სამი რაღაც გადავაწოდე, მე ესე გამოვიდა და LLM-მა დამიბრუნა ეს პასუხი, ეს იქნება ასისტანტი უკვე. LLM-ის პასუხი ეს არის. და ასე შემდეგ. ეხლა რატო არის ეს მაგარი რაღაცა რა? ეხლა თქვენ რო დაფიქრდეთ უკვე თქვენ გამოყენებაზე. General plugin-ზე რო გადახვიდეთ, აქ შიგნით რა კოდიც მიწერია, ეს კოდი რაც თქვენ გინდათ ბიზნეს ლოგიკა ხო შეგიძლიათ რომ ის დაწეროთ. გინდა ბაზას დაუკონექტით, გინდა API-ს დაუკონექტით, რაც გინდათ ის გააკეთეთ. დაარქვით რომ უბრალოდ არის kernel function-ი, დააწერეთ description-ი, აქ ერთი ლაინი კოდი დაამატეთ რომ ეგ არის plugin-ი და მორჩა. ანუ LLM-ს უკვე თვითონ შეუძლია რაც შენ ლოგიკა გაქვს ის გამოიძახო. ანუ რეალურად ხო როგორ აკეთებს ამას სემანტიკ კერნელი აკეთებს უკვე თვითონ წყვეტს ან უკან ხდება მოკლედ ეს ყველაფერი თქვენის არ გაინტერესებთ არც არის საინტერესო თქვენ რასაც აკეთებთ უბრალოდ ამ ფუნქციონალს იყენებთ. ორი ხაზი კოდი დავამატე და ჩემ ბიზნეს ლოგიკას უკვე დაუკონექტი აი ამ ორი ხაზით რა. რამდენი პლაგინიც გინდათ, იმდენი დაამატეთ, რამდენი სახელიც გინდათ, იმდენი დაამატეთ. უნიკალური უნდა იყოს უბრალოდ მეთოდის სახელები, ეს არის და ეს და შენს ბიზნეს ლოგიკას შეუძლია დაუკონექტოთ. ეხლა რაც შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ რა, დამოუკიდებლად სახლში რომ მიხვალთ. REST API ხო გააქვთ რაღაცა რა, გააკეთოთ მარტივი და ამ REST API-ს დაადოთ თავზე რომ ეს არის kernel function.
არ ვიცი, ან რაღაცა მეთოდები გააკეთოთ, არ აქვს მნიშვნელობა რა და ნახოთ რომ როგორ მუშაობს და რა მარტივი არის, რამდენიმე ხაზი კოდი დაწეროთ, ეს 5 ხაზი დაწეროთ, ეს პლაგინი დაამატოთ, იქ 2 ხაზი დაამატოთ, 10 ხაზ კოდში შენ გაქვს LLM-თან ინტეგრაცია. ამაზე მარტივი წარმოუდგენელი რამე იყოს. ხო, აქ დამოუწერა, აქ მაქვს ფუნქციების auto invocation-ი გაკეთებული, ესეც შეგიძლიათ რომ auto invocation-ი იყოს, ხო, აქ ჭირდებათ აქ რომ მანუალურად იყოს რა. დროის ამბავში პრინციპში ცოტა დამრჩა. ნუ ხო, ეს არის ფუნდამენტური რაღაცა რა, function calling-ზე ყველა ვარიანტში ყურადღება გაამახვილეთ და გაითავისეთ რა, ესეთი რაღაცა ძალიან გამოგადგებათ. ეხლა რადგან სულ 2 წუთი გადავიდეთ რაღაც text to image და audio to text-ზე, მოდი audio to text-ით დავიწყოთ. განსხვავებული ერთადერთი audio to text-ში რა არის, იგივე მარტო semantic analysis package-ი არის. ეხლა ჩაიტვირთება და ინახავთ. კაი, დამიჯერეთ რომ მარტო ერთი package-ი არის. განსხვავებული აქ რა არის? ერთადერთი რომ აქ ვამატებ audio to text service რა. connection, იმიტომ რომ audio to text ახლა სხვა მოდელი არის რა, სხვა deployment-ი არის. ეხლა ნახეთ რომ deployment name-ი განსხვავდება, იმიტომ რომ იქ ხო ეწერა task-ებში chat completion-ი სხვა არის, embedding-ებისთვის სხვა არის, რაზეც გაბი ისაუბრებს. text to audio სხვა არის, image to text სხვა არის და ასე შემდეგ. სხვადასხვა მოდელები არის ამისთვის. გამოსადეგი. აქ ახლა მაგალითად ვიყენებ Whispers რა. key endpoint-ი უბრალოდ მოდელის სახელი განსხვავდება, ეს მეთოდი განსხვავდება, kernel-ი დაიბილდა, required service-ი ახლა იქ თუ chat completion service-იდან მომქონდა, ახლა არის audio to text service-ი. აქ რაღაცა NAS იყოს თქო და რაღაცა მარტივი რაღაც კონფიგურაცია, მნიშვნელოვანი არ არის. და ფაილის წაკითხვა, გაშვება და ასე შემდეგ, რაღაც უკვე ფაილი მაქვს გამზადებული, ახლა რომ გავუშვებ, ნახავთ რომ LLM-ი ამ აუდიოს წაიკითხავს, გაანალიზებს და დამიბრუნებს ტექსტს. ნუ რაღაც ეს აუდიო იყო, მოდი დავიჯეროთ რომ მართლა ეს აუდიო იყო და ეს ტექსტი დააბრუნა. ძალიან მაგარი რაღაცა არის რა, რომ არ ვიცი, ჩანაწერი გაქვს მაგალითად მიტინგის რაღაცა რეკორდინგი გაქვს, გინდა რომ ტექსტი დაბრუნდეს. მე ეს ტექსტი შეიძლება გადათარგმნოს, შეიძლება სამერი გაუკეთო ამ ტექსტს, ხო თქვენითაც მოიფიქრეთ, რომ როგორი გამოყენება შეგვიძლია ამას მიცეთ და ეხლა რამდენ წამში დააბრუნა ეს ტექსტი და მორჩა ხო? ეს გავაკეთა, რამდენ line code-ში გავაკეთეთ, ხო? ძალიან მარტივად დავწერთ. და შემდეგი და ბოლო მნიშვნელოვანი ეხლა რაც მაქვს დღეს მომზადებული, ეს არის text to image. ესე ძალიან სახალისო ის არის, შეგიძლიათ ცოტა გაერთოთ ხოლმე. ამისთვის სხვა deployments ვიყენებ, თავისთავად service-ი სხვა არის, connection-ი სხვა არის და ახლა აქ ვეუბნები რომ დამიხატე ფოტო, ასე დალი სტილში, ბიგლები რომ თამაშობენ პოკერს. ეხლა პარამეტრები ეხლა სანამ ეშვება, უბრალოდ გადავაწოდე რომ size, width და height ეს იყოს, აქ შეგვიძლია კიდე რაღაც დამატებით პარამეტრები აქვს, რა სტილის იყოს, ასე შემდეგ რაღაცები აქვს, აქ შეგვიძლია დაამატოთ. პასუხი შეიძლება byte array იყოს, binary იყოს, შეიძლება URL იყოს, რომელიც არის temporary blob storage-ი. და ეხლა ამ პასუხს რო დააბრუნებს, ვნახოთ image. ნუ აი ეს image დააგენერირა რა. სულ ეს არის. რაც მინდოდა გამიზიარებინა, დაუბრუნეთ ამ პრეზენტაციას. პრეზენტაციას მორჩა. პოუზე უნდა გადავიდე. და კითხვები თუ გაქვთ რაიმე? შეგიძლია? თავიდან ლაპარაკობთ რომ production ready არის. რა არის რამე მახასიათებლები, რაც არა მარტო semantic analysis, არამედ ზოგადად პრინციპად დარჩება რამე production ready არის თუ არ არის support-ი და კონდეს ან შენი პრაქტიკინა რა არის საჭირო ამისთვის. მიიჩნიო რამე მსგავსი production ready solution არის. აი ხა გეტყვი ჩემ რა ჩემ აზრს და ჩემ გამოცდილებას. production ready ჩვენ ხა რადგან აქ ვართ ხო .NET-ის ხალხი შეკრებილი ხო? ძალიან ბევრი semantic analysis გარდა ძალიან ბევრი სხვადასხვა framework-ი არის, თუნდაც Python-ზე ხელმისაწვდომი რა. Python developer-ები რო ვიყოთ, ჩვენ დღეს semantic analysis-ზე არ ვილაპარაკებდით. მიუხედავად იმისა, რომ semantic analysis Python-ის support-ი აქვს, აი Python developer-ი რო ვიყო, გამოვიყენები LangGraphs, მაგალითად LangChain-ის და ასე შემდეგ, ხო, semantic analysis ალბათ არ გამოიყენა. რადგან ჩვენ .NET developer-ები ვართ, ჩვენთვის semantic analysis არის კარგი რაღაცა, იმიტომ რომ Microsoft-ის არის, ძალიან მაგარი support-ი აქვს, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. Major release-ები აქვს ყველაფრის უკვე, რაც გამოსადეგი არის და რაც production-ის მნიშვნელოვანი არის.
ახლა მე ვახსენე თან რომ .NET Aspire-თან ინტეგრაცია აქვს ძალიან მაგარი და development-ს Aspire ხო გიმარტივებს development-ს რა, ბევრ რაღაცას. დამატებული სემანტიკენელი გიმარტივებს AI-სთან connections და სიმარტივე მე პირადად მოწონს სიმარტივე რა, თუ შემილია რომ რაღაცა მარტივად გავაკეთო და არ მიწევდეს რომ დავუკონექტდე OpenAI-ის API-ის და იქიდან ხელით ვაკეთო ეს ყველაფერი რაც ახლა მაგალითად ფუნქციონები განახეთ რომ 2 ხაზში დაიწეროს, რატომაც არა, ამიტომ მე გირჩევთ რომ ამას დრო დაუთმოთ, ისწავლოთ და შემდეგ უკვე ცადოთ ამის გამოყენება თქვენ არსებულ პროექტებში ან ახალ პროექტებს, რასაც დაგეგმავთ იმ პროექტებში. მე მაგალითად შევიტყო რა. ჩვენ ეხლა რაც ვნახეთ რეალურად, რომ გამოყენება გამოდის იმაში, რომ AI აიმოვქებს უშუალოდ ბიზნეს ლოგიკას პლაგინების საშუალებით, ხო? ანუ use case-ი უმეტესად, ეგ არის რა. რაც ვნახეთ უშუალოდ კოდის მხარეს, არის ის, რომ კოდის გამოძახება დიდი ავტომატით runtime-ში ხდება რეფლექსიის საშუალებით, ხო? როდესაც აპლიკაციას აქვს, რავი, მილიონობით მოთხოვნა, ძალიან მაგალითად ხო ეს რო თქვა მოთხოვნები გესდება. რამდენად შენიშნავ მაშინ reflection-ის სინელეს ამ მომენტში, როდესაც ყველა request-ზე რეალურად AI-ს მოუწევს, რომ ეს ფუნქციონალი თავიდან runtime-ში შექმნას დაბლოდოს აშენდა და აშენდა. რამდენად მაგალითად გამოყენებადია ის, რომ ამ რაღაცა ფუნქციონალები source generation-ით გატარდეს და აღარ მოუწევს runtime-ში მაგალითად თავიდან აშენება ამ კლასის და მისი ფუნქციონალების და საერთოდ მომავალში ანუ რამდენად დიდი წნეხი იქნება პერფორმანსზე მაგაზე თუ ვსვენო. ზოგადად როგორ არის რა, ეს ლიმიტი და შეზღუდვა არ აქვს, რომ შენ გინდა თუ არა გქონდეს რა პირობითად 100-ზე მეტი პლაგინი არ გქონდეს. ეგ შეგიძლია რა თქმა უნდა ამას შენი დაკვირვება უნდა, შენი ის უნდა ყურადღება დაუთმო და ნახო მაგალითად გატესტო რა, რომ გავუკეთო სტრეს ტესტი რაღაცა, რომ შეხედო როგორ მუშაობს შენი აპლიკაცია. ზოგადად პლაგინები რა თქმა უნდა რაც მეტი ინსტრუქცია გაქვს და რაც მეტ რაღაცას ეუბნები LLM-ს, მით უფრო ნელი არის. რაც უფრო, მაგრამ ესე იმაც ვერ თო, შეიძლება ძალიან პატარა ინსტრუქცია ქონდეს და იმას უფრო მეტი დრო დაჭირდეს, იმიტომ რომ გაუგებარი ინსტრუქცია ქონდეს რა. ეს პლაგინები რეალურად არის რა ინსტრუქციების ერთობლიობა, ხო? ეხლა რეალურად production-ში რო აიღო საკმაოდ დიდი პრომპტები იწერება რა, სადაც იხარჯება ერთ request-ში შეიძლება დახარჯო მილიონი ტოკენი. ტოკენების ქეშირება არის ავტომატურად და ეგეც შენი სტრატეგია არის, რომ ისე განალაგო შენი პრომპტი, აი მაგალითად ეხლა რას აქვს მნიშვნელობა, რომ დასაწყისში კონდეს ისეთი პრომპტის ნაწილი, რომელიც არ იცვლება უმეტესწილად და ბოლოში კონდეს ისეთი რაღაცეები, რაც იცვლება. რომ დასაწყის ნაწილს დააქეშირებს, ბოლო ნაწილს არ დააქეშირებს, ანუ შენი ტოკენების უმეტესი ნაწილი დაიქეშება. შესაბამისად, ეხლა ესეთი რაღაცა რომ რაღაცა პატარა იმაზე არ მოგცემს არანაირ ცვლილებას. შენ ხო საუბრობ რომ ერთ request-ზე მილიონი ტოკენი დაგეხარჯოს, იქ რა თქმა უნდა აქვს რა მნიშვნელობა. იქ უნდა განსაზღვრო რა ჯობია, რომელი პლაგინები ჯობია გამოიყენო, რამდენიმე შეიძლება ორკესტრატორი გამოიყენო და ორკესტრატორმა განსაზღვროს user-ის თავიდანვე intent-ი და კი ბატონო გაუშვას, აი როგორც რავი მიკროსერვისები აიღო რა. შენ თუ მე მეკითხები ამ პროდუქტზე, ამას აქვს 5 პლაგინი, შენ თუ მეკითხები ამ პროდუქტზე, ამას აქვს 10 პლაგინი, ესენი ცალ-ცალკე არის. ორკესტრატორი აქ განსაზღვრავს, მე ეს 5 მაინტერესებს, მე ეს 10 მაინტერესებს, 15 ერთად კი არ მექნება. შესაბამისად, პერფორმანსზე შენ შეგიძლია ესეთი ოპტიმიზაციები აკეთო, მაგრამ საბოლოოდ დადიხარ მაინც .NET-ზე რა, შენ არ გიწევს ფიქრი LLM-ი რას აკეთებს, როგორ აკეთებს, შენ data scientist-ი არ ხარ. და შენ სემანტიკენელი იმაში გეხმარება, რომ ეს აბსტრაქციები მოგცეს, შენ მოდი .NET-ის კოდზე იზრუნე და LLM-ი თვითონ იზრუნებს იმაზე რა. ამიტომ ბევრი სხვადასხვა ტექნიკა არის, მაგრამ ხო, საბოლოო ჯამში მაინც სხვადასხვა მიდგომები არის რა საბოლოოდ. შეიძლება რომ პირდაპირ დავუშვათ OpenAI მივაერთოთ, ან კოდი მივაერთოთ და რაც თავარი არ ამდენად მარტივად შეიძლება, ეგრევე ერთ ხაზში შეიძლება თუ რაღაც overhead-ი არის გასაგებია. ეგრევე ერთ ხაზში შეიძლება, ეხლა განახებ. გავხსნათ ეს მაგალითად.
და აი აქ წაუშვი უბრალოდ Azure-ს. და ეს მივუერთე OpenAI-ს უკვე. Ძალიან კრედენშიალები ყველაფერი პირდაპირ. არა, კრედენშიალები ხა იქ ხო იმას თავისი იქ უნდა შექმნა, ხო. მაგრამ ცვლილება იყო 500 მოვაცილე რა. გამარჯობა. ეს შეკითხვა მაქვს პლაგინებთან დაკავშირებით. აი ეს მეთოდი რაც იყო რა. ხა. ხა. მან რომელთან production გარემოში ამიტომ ისე რომ ყოველთვის იგივე მეთოდს გამოიყენებენ ჩვენ. რეალურად არის. ამისთვის არის description-ები. ახლა მე მიწერი აქ ერთლაინიანი description-ი, მაგრამ production კოდი რო გააკეთო, ერთლაინიან description-ს არავინ არ დაწერს რა. აქ შენ გექნება პარამეტრები, ძალიან დიდი description-ი გექნება და შენ მაქსიმალურად ცდილობ რომ LLM-ი ამას ამ მეთოდი გამოიძახოს. მაინც არ იცი შენ რა. არ იცი, იმიტომ რომ მილიონმა user-მა შეიძლება კითხვა დაუსვას და ერთ user-მა სხვა იმაზე გაუშვას. ამისთვის არსებობს ისევ სემანტიკალური დატოვარი, კაი. სემანტიკალს აქვს, ნუ Microsoft-ს ამ frameworks აქვს evaluator-ები, evaluation-ი. ანუ შენ როგორც unit test-ებს წერ, ისე შეგიძლია prompt evaluation-ები დაწერო და pipeline ჩოლებრად გაუშვა, როგორც unit test-ებს ვიჟე, ისე evaluator-ები, რომელიც ამ დაუსვენ რაღაც golden dataset-ი გაქვს პირობითად და დაუსვენ იმ კითხვებს და expected result-ი არის რომ ეს ფუნქციას გაიშვას რა. შენ პრომპტში რამე ისე ცვლილება თუ გაქვს რომ ხედავ რომ ის აღარ ეშვება, ანუ რაღაცა შესაძლებელი გაქვს. ამიტომ არ ხარ ეს hire-ზე დამოკიდებული ამ production-ზე რა მოხდება, მოდი ვნახოთო, ეგრე არ ხარ. შენი როცა unit test-ები გაქვს რა, prompt evaluator-ები, იქ საზღვრავ უკვე. მაგრამ კიდე ერთხელ მილიონი request-დან შეიძლება ერთი request-ი იყოს და წავიდეს სხვაგან. მაგრამ საბოლოო ჯამში აი მაინც დადიხარ იქამდე რომ description-ს თუ დაწვრილებით გაუწერ ძალიან მინიმალური არის ეგეთი ცდომილებები რა. ამან ორკესტრაციის სისტემური solution-ები ვთქვათ, სამ request-ი გააკეთო და ხო, ანუ ეგ უკვე მე მიდიხარ აგენტებზე რა. შენ შეიძლება რომ რაღაცას ნახო რომ ერთი კითხვა შემოვიდა და რეალურად ან მაინც საბოლოოდ ინტენსივი ჯერ უნდა გაიგო, მთავარი არის რომ კითხვის შინაარსი გაიგო რა. შენ თუ კითხვის შინაარსით არწმუნებული არ ხარ, შეიძლება ეს მეთოდი მიესადაგება, ან ეს მეთოდი მიესადაგება, ხო? მე შეიძლება დამატებითი აგენტი გყავდეს. გაუშვა ერთიც მეორეც პასუხი დააბრუნო, ერთიდან პასუხი თუ დამიბრუნდა, მაწყობს, მეორედან პასუხი თუ არ მომი, ანუ არ მაწყობს. მაგალითად გეუბნები, შეიძლება სხვა რაღაცა იყოს, მაგრამ ეს ჩვეულებრივი აგენტური სისტემა არის და ეგეთი რაღაცა ძალიან თავისთავად შეცვლებელი რაღაცა არის რა. ერთი და ბოლო კითხვა, იმიტომ რომ ხო, დროში. დავაცხადოთ მას. გამარჯობა. საგან თქვით რომ ისტორია რომ მისდება პრობლემა ისე თქვით რა ტოკენები ხარჯებადაც შემდგომ მესიჯების ისტორიის მოსაუბარი. მაგრამ ის როშენი არის სამე შეგეთებ ხო? ეგ როგორ პორციადება რომ ხარჯებადაც ეს თქვით? სამერის გაკეთება ერთადერთი solution-ი არ არის რა. ეგეც არის საბოლოოდ ბიზნეს ლოგიკიდან გამომდინარე რა, იმიტომ რომ ტოკენის და დახარჯვაც ხო, ეხლა ვიღაც ბიზნეს შეიძლება უღირდეს, რომ დახარჯოს ძალიან ბევრი ტოკენი, დახარჯოს ძალიან ბევრი თანხა და მე მინდა რომ ყველაფერი შემინახო ზუსტად ისე როგორც არის. მე უკვე არის ტექნიკური solution-ი რა, რომ შენ შეიძლება არც გაწყობდეს რომ ბევრი მესიჯი ქონდეს, იმიტომ რომ მე აირიოს რა LLM, იმიტომ რომ 30 მესიჯი გაქვს user-ი სხვადასხვა რაღაცებს მეკითხება, ეს ვაფშე აიჭრა აირია LLM-ი რა. სამერიზაციაც მარტივად შეგიძლია პრომპტით გააკეთო, რაღაც პრომპტით გააკეთო, რომელიც უთხრა შენი ბიზნეს ლოგიკა დაუწერო ამ პრომპტს, აი ეს სამერი მჭირდება და ეს ინფორმაცია არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. შენ რო რაღაც სხვა რაღაცებზე ამინდის პროგნოზზე რომ მელაპარაკე და კითხვები დამის, ეგენი საერთოდ გაყარე, არ მაინტერესებს რა. აი ამ თემაზე რომ მელაპარაკე, ეს თემა მოიღე. მაგრამ სამერი არ არის ერთადერთი. მაგალითად შეიძლება ბიზნეს ლოგიკა იყოს, რომ 5 მესიჯის მერე, всё, არ მაინტერესებს, არც სამერი მინდა, არაფერი არ მინდა, გადადი ეგრევე ახალი conversation-ი დაიწყე რა. შეგიძლია მე მაგალითად ტექნიკა იყოს refinement-ი რა. ესეთი რაღაცა, შენ რო კითხვა დამისვი პირველი, მეორე კითხვა რო ჩამეძიე რაღაცა, მე რეალურად შენი მეორე კითხვა გადავაკეთე გავაერთიანე პირველი და მეორე კითხვა. ანუ უკვე მეორე მაინტერესებს. ანუ ყოველი ახალი კითხვა თავიდანვე გავაერთიანე რა, მივაწებე, ანუ ყველა ახალი კითხვა რეალურად არის ერთი ახალი კითხვა და ყოველთვის ერთს ვემუშავები. ანუ ტექნიკა ძალიან ბევრი არის. ეს არის ბიზნეს ლოგიკიდან და შენი იმიდან გამომდინარე solution-დან.
თუ ეს იყო.